მოგესალმებით ეთერშია გადაცემა კვირის აქცენტი. მე თემოინა სარიძე ვარ. დღევანდელ გადაცემაში საჯარო ინფორმაციის ხელმისაწვდომობაზე ვისაუბრებთ, რაზეც კვლევას ინფორმაციების თავისუფლების განვითარების ინსტიტუტი უკვე 13 წელი ატარებს. გადაცემაში გვერდება გოგა თუშურაშვილი, 2021 წელს ჩატარებული კვლევის ერთ-ერთი თანაავტორი. მოგესალმებით გოგა, მადლობა რომ გვერდებით. სამჭირად საინტერესო საკითხზე სასაუბროთ. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. მადლობა. გოგო, აი პირველ რიგში რომ დავიწყოთ ჩვენი საუბარი კვლევაზე, რა იყო ასე ვთქვათ კვლევის მთავარი მიზანი და რა ძირითადი მიგნებები გამოიკვეთა შედეგებში? კი ბატონო, კვლევა უკვე როგორც სწორედ აღნიშნეთ 2010 წლის შემდეგ ჩვენ ყოველწლიურად საჯარო დაწესებულებებს ვამონიტორინგებთ ინფორმაციის ხელმისაწვდომობის თვალსაზრისით, ანუ ეს ითვალისწინებს ჩვენ აღვრიცხავთ ყოველწლიურად ვაგზავნით ათასობით საჯარო ინფორმაციის მოთხოვნის წერილს და იმის გარდა რომ შემდგომში ამ მიღებული მონაცემების მიხედვით ვაწარმოებთ კვლევით საქმიანობას და ვიყენებთ სხვადასხვა მონიტორინგის საქმიანობისთვის, ასევე ვაწარმოებთ სტატისტიკას და გამოვავლენ თხოვნა ყველაზე ღია და დახურულ უწყებებს. ეს პროცესი ზოგადად ეხმარება იგივე საჯარო დაწესებულებას, რომ მათქონდეს გარკვეული კონკურენციის განცდა ერთმანეთთან და ასე ვთქვათ გარკვეული წამახალისებელი სიგელებიც გვაქვს ხოლმე, რომლებიც ასე ვთქვათ იცავენ კანონმდებლობას და 100%-ით გასცემენ საჯარო ინფორმაციას. სამწუხაროდ 2022 წელს ჩვენ გვაქვს ინფორმაციის ხელმისაწვდომობის მნიშვნელოვანი გაუარესება. ფაქტობრივად 2010 წლის შემდეგ ესეთი დაბალი მაჩვენებელი არ ქონია. ჩვენ გავაგზავნეთ 7500-ზე მეტი საჯარო ინფორმაციის მოთხოვნა 2022 წელს და მიღებული პასუხების პროცენტული მაჩვენებელი არის მხოლოდ 58%. აღსანიშნავია, რომ 2013 წლის შემდეგ ეს მაჩვენებელი 80% ქვემოთ არ ჩამოცელა წელს და მივიღეთ, რომ 2022 წელს, როდესაც ასე ვთქვათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი წელი იყო გამჭვირვალობის და ინფორმაციის ხელმისაწვდომობის კუთხით, ვინაიდან ჩვენ ყავდა ევროინტეგრაციის სტატუსისთვის განსაზღვრული პირობები, ერთ-ერთი პუნქტი სწორედ ეხება საჯარო უწყებების ანგარიშვალდებულობის და გამჭვირვალობის და ამ კუთხით ჩვენ მივიღეთ მნიშვნელოვანი რეგრესი. ეს რეგრესი პირველ რიგში ასე ვთქვათ განაპირობა სამინისტროების და მისი დაქვემდებარებული უწყებების სისტემურმა ინფორმაციის თავისუფლების შეზღუდვამ. მაგალითად, სამინისტროების საშუალო მაჩვენებელი არის მხოლოდ 15%. ყველა სამინისტრომ ერთნიშნულად გააუარეს საინფორმაციო ხელმისაწვდომობა 2022 წელს და აგრეთვე ჩვენ გვაქვს 59 სამინისტროს დაქვემდებარებული უწყება, რომლებსაც ფაქტობრივად არც ერთ მოთხოვნაზე 2022 წელს IDFI-ის პასუხი არ გაუწიეს. სწორედ ეს მასშტაბი, რომელიც ჩვენ გვაქვს ამ კვლევის ფარგლებში, გვაფიქრებინებს, რომ მიღებული იყო გარკვეული პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომ ქვეყანაში ეს აღმასრულებელ საჯარო დაწესებულებებს შეეზღუდათ ინფორმაციის თავისუფლება და ასე ვთქვათ გაეურარესებინათ ეს მაჩვენებელი. აი ზოგადად გამჭვირვალობის შესახებ მოგვიანებითაც კითხავთ, იქამდე მაინტერესებს თქვენს კვლევაში მოხდა სამცხე ჯავახეთის მხარის ერთგუნებულის ადმინისტრაციაც, აი რომ გითხრათ რამდენად გაუმჯობესდა ან გავარესდა მდგომარეობა ამ ორგანოს მიერ ინფორმაციის გაცემაზე, როგორც ნახეთ თქვენს კვლევაში ასე ვთქვათ ერთ-ერთი საუკეთესო მაჩვენებელი ჰქონდა სხვა ერთგუნებულებთან შედარებით, ადმინისტრაციათა შედარებით, მაგრამ საინტერესო ასევე გასულთლებში როგორი სტატისტიკა ჰქონდა ამ ხარ. ზოგადად რეგიონებში, აი მე მერიების საკრებულოების შემთხვევა რო ავიღოთ, ამ შემთხვევაში წინა წელთან შედარებით მნიშვნელოვანი ცვლილებები არ გვაქვს ინფორმაციის ხელმისაწვდომობის კუთხით. გუბერნატორის ადმინისტრაციებში ძირითადად გაუარესება მაჩვენებლებს, თუმცა სამცხე ჯავახეთი იყო ერთ-ერთი გამორჩეული, რომელსაც პირიქით მოხდა ეს ტენდენცია, ვინაიდან წინა წელს მაგალითად ჰქონდა 0%-იანი მაჩვენებელი, საერთოდ არც ერთ მოთხოვნაზე არ ქონდა პასუხი, თუმცა 2022 წელს მათ
გასცეს ინფორმაცია, მაგრამ ეს მაჩვენებელი თუ ვერ ჩაითვლება მაღალი ანგარიშის ვალდებულების მაჩვენებლად, არის 75%. არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ აქ არ არის ეს არ არის მათკეთილებაზე დამოკიდებული, აქ ჩვენ სტატისტიკა, რომელსაც ეს გაცხადაც მათ ავალდებულებს კანონმდებლობა და ნუ კანონმდებლობის ვალდებულები არიან ისინი, რომ ეს ინფორმაცია გასცენ. სამცხე ჯავახეთის გუბერნატორის ადმინისტრაციაში ჰქონდა აგრეთვე გარკვეული ტიპის ინფორმაცია, რომელზეც წარმოდგენილი არასრულყოფილი პასუხი, აგრეთვე ჰქონდა უარის შემთხვევაც, მაგალითად მათ განაცხადეს უარი შრომითი ხელშეკრულებით ყველაზე მაღალანაზღაურებულ პირთან გაფორმებული შრომითი ხელშეკრულების მოწოდებაზე. ნუ ამ კუთხით განმარტეს, რომ შეიცავდა პერსონალურ მონაცემებს, თუმცა რა თქმა უნდა მსგავსი განმარტება შესაძლებელია მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კონკრეტული პირი აცხადებს უარს ამ ინფორმაციის გაცემაზე, ხოლო ამ შემთხვევაში საჯარო დაწესებულება ვალდებულია, რომ უკვე დაშტრიხული სახით წარმოადგინოს ეს ინფორმაცია. შესაბამისად, ეს უარი ვერ ჩაითვლებოდა სამართლებრივ დასაბუთებად. აგრეთვე ჰქონდა არასრულყოფილი პასუხები იგივე, რომელიც დაკავშირებული იყო ინვენტარიზაციის პროცესთან და ასე შემდეგ. ზოგადად ჩვენი მოთხოვნები შედგენ ორი ტიპის მოთხოვნები გვაქვს ჩვენ. ეს არის სტანდარტული შინაარსის მოთხოვნები და არასტანდარტული. სტანდარტული გულისხმობს ისეთ მოთხოვნებს, რომლებიც ყველა ტიპის საჯარო დაწესებულებას ერგება, ასე ვთქვათ, ზოგადად საჯარო სექტორის საქმიანობასთან დაკავშირებული, ფინანსურ გამჭვირვალობასთან, საკადრო პოლიტიკასთან, მაგალითად იგივე წარმომადგენლობით ხარჯები, სამუნებო ხარჯები, შრომის ანაზღაურება და ასე შემდეგ. ხოლო მეორე არის არასტანდარტული შინაარსის მოთხოვნები, რომლებიც ძირითადად მიემართება ისეთ საკითხებზე, რომელიც კონკრეტული უწყების საქმიანობის სპეციფიკასთან დაკავშირებული, რაზეც მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი არსებობს და ასე ვთქვათ, ის მხოლოდ მის შინაარსიდან გამომდინარე, მხოლოდ კონკრეტული უწყებიდანაა შესაძლებელი მოთხოვნა. ამ შემთხვევაში რეგიონულ უწყებებში ძირითადად უმეტესწილად მხოლოდ სტანდარტული შინაარსის მოთხოვნებით ხდება შეფასება, მათთან ეს მსგავსი შინაარსის მოთხოვნები ყოველწლიურად იგზავნება და მათ აქვთ ხოლმე მოლოდინი, რომ ესეთი წერილი მათ შეუა, თუმცა მიუხედავთ ამისა გვაქვს მთელი რიგი უწყებები, რომლებიც მაინც დაბალი ანგარიშის ვალდებულებით გამოირჩევიან. მაგალითად სამცხე-ჯავახეთის რეგიონში ასეთი არის იგივე ბორჯომის მუნიციპალიტეტი, კერძოდ ბორჯომის მერია, რომელიც რატომღაც აფერხებს ხოლმე ყოველთვის ინფორმაციის გაცემას. წელს ძირითად მიზეზად სახელდებოდა, რომ მათ არ ჰქონდათ შესაბამისი დრო, ძალიან დიდ დროს მოითხოვდა ამ ინფორმაციის დამუშავება და რესურსი, თუმცა ნუ გადის თვეები, მაგრამ ეს მსგავს წერილები მაინც უპასუხოდ რჩება. ეხ აი ჩემი შემდეგი კითხვაც უკაცრავად, აი საინტერესო არის ხშირად სხვა მუნიციპალიტეტებიც რო ავიღოთ, რა მიზეზით არ გასცემ ხოლმე ძირითადად ინფორმაციას. აი ერთია ბუნებრივია, რომ თქვა ინფორმაციას არ გასცემენ, მაგრამ მეორეა, რომ როცა გასცემენ, მაგრამ იმდენად მწირს, რომ თქვა 10 პუნქტიდან მხოლოდ ერთს აკმაყოფილებენ და ამას თვლიან ასე თქვა ინფორმაციის გაცემენ. რამდენად არის ესე გახშირებული, რამდენად ტენდენციური არის ეს გავხდარი ქვეყნის მასშტაბით სხვა მუნიციპალიტეტებშიც, როდესაც ხო მუნიციპალიტეტების მედიები და საკრებულოები არიდებენ თავს თუნდაც ძალიან მარტივად მოსაპოვებელი ინფორმაციის გაცემას თავს. კი ბატონო, ნუ პირველ რიგში მოთხოვნების სტატისტიკა ჩვენს მიერ ანგარიშდება თვითონ მოთხოვნის შინაარსების მიხედვით. შეიძლება ერთ წელში თუ არის თქვა 10 სხვადასხვა შინაარსის მოთხოვნა, მაშინ მაქსიმალურად დეტალიზირებულია ეს სტატისტიკა და შესაბამისად გვაძლევს ხოლმე ისეთი მოთხოვნების იდენტიფიცირების შესაძლებლობას, რომელიც უფრო პრობლემურია და ამ კუთხით, ნუ სწორედ ეს სტატისტიკა ამითა უფრო სანდო და გამყარებული, რომ მაგალითად თუ გაქვს ძალიან დიდი მოცულობის ინფორმაცია მოთხოვნილი კონკრეტული წერილით და მხოლოდ ერთი წინადადება მოგაწოდა რომელიმე პუნქტზე, რა თქმა უნდა ეს არ ჩაითვლება მხოლოდ ერთ არასრულყოფილ პასუხად, იმიტომ რომ არის მთელი რიგი საკითხები, რაც რჩება უპასუხოდ და შესაბამისად აისახება შემდგომ ეს სტატისტიკაში. მუნიციპალიტეტები ზოგადად
ვაუს აი ესეთ გამორჩეული მუნიციპალიტეტები, რომ განსაკუთრებით ეს ქვემო ქართლის რეგიონს ეხება, რომლებიც წლებია უკვე ინფორმაციას არ გვაწვდიან. მაგალითად არის ბოლნისის მუნიციპალიტეტი, როგორც მერია, ასევე საკრებულო, რომლებიც მხოლოდ რამოდენიმე წლის წინ მხოლოდ ადმინისტრაციული საჩივრის წარდგენის შემდგომ გასცეს ინფორმაცია. და სწორედ ეს არაანგარიშვალდებულები და არაანგარიშვალდებული დამოკიდებულების ერთ-ერთ ძირითად ფაქტორს წარმოადგენს ასე ვთქვათ, არასათანადო სამართლებრივი მექანიზმების არსებობა ქვეყანაში. ერთადერთი მექანიზმი, მათ იციან, რომ ამას არ მოყვება სანქცია არანაირი საჯარო ინფორმაციის შეზღუდვით, და ჩვენი ერთადერთი მექანიზმი არის სამართლებრივი დავის წარმოება, რომელიც შეიძლება გაიწელოს წლები. აი მაგალითად, ჩვენ გვაქვს დავები, რომლებსაც 5-6 თვე პირველი სხდომაც არ არის ჩანიშნული, 13-ის მიმდინარე სასამართლო დავა გვაქვს სამჯერად, აგრეთვე 56-ის ადმინისტრაციული საჩივარი გვაქვს წარდგენილი. სწორედ ეს პროცესი და განცდა, რომ თუ მაგალითად აქვს სურვილი კონკრეტულ უწყებას, რომ დაფაროს რაიმე ინფორმაცია, მას შეუძლია ეს პროცესი გაწეროს დაახლოებით წლობით, ხოლო რამოდენიმე წლის შემდგომ, როდესაც ჩვენ მიიღებთ, თქვათ, 21 წელს გაგზავნილ საჯარო ინფორმაციის მოთხოვნაზე პასუხს 2024 წელს, უკვე ამ ინფორმაციას აღარც ფასი აქვს იმნაირი, რომელიც, ასე ვთქვათ, გამოყენებული იქნება იმ მიზნებისათვის, რომელიც იგივე კვლევის პროცესში გჭირდება მკვლევარს ან კიდევ მოქალაქეს და დაინტერესებულ პირს კონკრეტული, ასე ვთქვათ, მონიტორინგის განსახორციელებლად. ხო, სწორედ ამ ეს უნდა დაეზღვია 2014 წელს შემუშავებულ კანონ პროექტს, რომელშიც IDFI-ც იყო ჩართული, რომელსაც უკვე საბოლოო ვერსიაც იყო შემუშავებული, იუსტიციის სამინისტროს უნდა წარედგინა პარლამენტისთვის, თუმცა უკვე 8 წელი არის გასული მას შემდეგ, მაგრამ ამ კანონს, ასე ვთქვათ, დღის სინათლე არ უნახია, პარლამენტშიც არ დაინიცირებულა. ერთადერთი ახსნა ამის შეიძლება იყოს ის, რომ ეს იყო პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომ არ იყო ხელისუფლება ყოფილიყო ბოლომდე გამჭვირვალე, ვინაიდან ეს კანონმდებლობა ითვალისწინებდა იგივე კომისიონერის ინსტიტუტის შემოღებას, რომელიც გარკვეულ სანქციებსაც დააწესებდა იმ ურჩი საჯარო დაწესებულებებისთვის, რომლებიც არ გასცემდნენ ინფორმაციას. აგრეთვე ერთს დავამატებ, რომ მე ვახსენე პოლიტიკური გადაწყვეტილება, შესაძლებელია უკავშირდებოდეს ეს პოლიტიკურ გადაწყვეტილებას, რომ შეზღუდული იყო ეს ინფორმაციის თავისუფლება, თუმცა არსებობს ძალიან საინტერესო ტენდენცია იმასთან დაკავშირებით, რომ წლების განმავლობაში, მაგალითად, საქართველოს საჯარო დაწესებულების მთავარ მაკოორდინირებელ უწყება მთავრობის ადმინისტრაცია გამოირჩეოდა დახურულობით, ანუ ფაქტობრივად 2014 წლის შემდგომ ის ვებგვერდზე აღარ აქვეყნებს იგივე პროაქტიულად სავალდებულო გამოსაქვეყნებელ ინფორმაციას. აგრეთვე, ძირითად შემთხვევაში აღარ გასცემდა ფინანსურ ინფორმაციას. აგრეთვე ჩვენ გვყავდა მაღალი გავლენის თანამდებობის პირები, ერთი მაგალითად თია წულუკიანი, რომლის აი, მინისტრობა თია წულუკიანს ყველა მინდოდა მიკითხა, მე შემდეგ ეს იყო, რომ აი აქვე ჩაგვიკითხებით ბოდიში, აი ჩვენს ძალიან ხშირად ქონია ხოლმე შეხება კულტურის სამინისტროსთან რეგიონში არსებული ვითარების გათვალისწინები და გამოწვევების, რაც ხშირად ხდებით ხოლმე და ბოლო პერიოდში აი საკმაოდ გაჭირდა, თითქმის შეუძლებელი გახდა რომ მათგან რაიმე სახის ინფორმაცია მივიღოთ 10 დღიან ვადას, სადაც აღარ ვამბობთ, ხშირ შემთხვევაში თვეები იწელება ის, რომ ინფორმაცია გასცენდა, ხშირად ამასაც არ გვატყვიან. აი და თქვენს კვლევაში ასევე აღნიშნულია, რომ კულტურის სამინისტრო ამ შემთხვევაში საჯარო ინფორმაციას მიზანმიმართულად არ გასცემს და მაინტერესებდა თქვენი შეფასება ამ საკითხს. კი ბატონო, სწორედ მაგას საუბრობ, რომ აი ეს არაკეთილი სინდისერი დამოკიდებულება, რომელიც მაგალითად იგივე თია წულუკიანის მინისტრობის დროს, ხო, იყო იუსტიციის მინისტრი იყო ეს უწყება დაკეტილი, გახდა შემდგომ კულტურისა და სპორტის მინისტრი, საერთოდ ამ უწყებიდან პასუხი აღარაფერზე აღარ მიგვიღია. ეს იყო ერთგვარი ძალიან არასახარბიელო პრეცედენტების მატარებელი, რომელიც, ასე ვთქვათ, სხვა საჯარო დაწესებულებებისათვის შეიძლება გამხდარიყო გარკვეული, ასე ვთქვათ, ბიძგის მიმცემი, რომ ისინიც გამხდარიყვნენ, მათაც გასჩენოდათ ეს არაკეთილი სინდისერი დამოკიდებულება, ვინაიდან, როდესაც ისინი ხედავენ, რომ
მაღალი გავლენის სკოლებს უწევები თუ თანამდებობის პირები, ასე ვთქვათ, იქცევიან ინფორმაციის თავისუფლების მიმართ არაკეთილ სინდისად, რა თქმა უნდა, ამასაც შეიძლება გარკვეული გავლენა ქონოდა. ხომ ით უმეტეს სწორედ მთავრობის ადმინისტრაციის ქვეშ მყოფი უწყებების შემთხვევაში გვაქვს დღეს ჩვენ ყველაზე დიდი გაუარესება. ხო, მაგალითად სამინისტროების მაჩვენებელი შემცირდა 80% მიღებული პასუხების მაჩვენებელი დაახლოებით 60%-ით გაუარესდა, ასევე უფრო მეტით მათი დაქვემდებარებული საჯარო სამართლის იურიდიული პირების და აი პროცესმა შეიძლება საბოლოოდ მიგვიყვანოს ჩვენ იქამდე, რომ ქვეყანაში მნიშვნელოვნად შეიზღუდოს ინფორმაციის თავისუფლება, თუ დროულად არ მოხდა რაიმე გარკვეული პოლიტიკურად კეთილსინდისიერი გადაწყვეტილებების მიღება და აგრეთვე გარკვეული მექანიზმების დანერგვა, რომლებიც უზრუნველყოფს ამ დემოკრატიული მართულობის ერთ-ერთ მთავარ ღირებულებას, ინფორმაციის თავისუფლებას. აი გოგო, ეს მინდა და მეკითხავს, აი იმის ფონზე, რომ გასულ პერიოდში საუბრობდით ამ მავნე კანონზე, რომელიც ჩავარდა საბედნიეროდ, რომელიც ასე ვთქვათ ბიზნესის ისახავდა არასასტარებო ორგანიზაციების გამჭვირვალებას და ამ დროს ხედავთ, რომ საჯარო დაწესებულებები არათუ გამჭვირვალე არამედ საერთოდ ასე ვთქვათ იმდენად დისტანცირებული არის, რომ მათთან საუბარიც კი ჭირს ინფორმაციის გამოთხოვაზე, რომ ზედმეტია საუბარი. აი ამ ფონზე მაინტერესებს, რა შეიძლება დღეს სამოქალაქო საზოგადოებამ, საზოგადოებრივმა ორგანიზაციებმა, ან არ ვიცი პოლიტიკოსებმა რა ნაბიჯები შეიძლება გადაიდგას ის, რომ იმისთვის, რომ ეს ვითარება შეიცვალოს და ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობა, რომელიც ისედაც არც ის სახარბიელო იყო წინა წლებში, უფრო მეტად არ გაუარესდეს და ასე ვთქვათ რეალური შედეგი მივიღოთ ის, რომ გახდეს საჯარო დაწესებულებები უფრო მეტად გამჭვირვალე და ანგარიშვალდებული საზოგადოების წინაშე. პირველ რიგში შევეხები მაგ საკითხს, რომ სწორედ ჩვენ ვნახეთ, რომ როდესაც იღებდნენ ეგრეთ წოდებულ რუსულ კანონს, მის მთავარი მიზნად მმართველი ძალის მიერ დასახელებული იყო, რომ ეს იყო გამჭვირვალობის უზრუნველყოფა, თუმცა აი მკვლევის შედეგებიდანაც კარგად ჩანს, თუ რამდენად ნაკლები ინტერესია მმართველი ძალის ამ გამჭვირვალობის და ანგარიშვალდებულების კუთხით, ვინაიდან საკუთარი გამჭვირვალობასა და ანგარიშვალდებულების უზრუნველყოფა ვერ ხდება და პირიქით წინაწერთან შედარებით მნიშვნელოვნად არის გაუარესებული. ეს ყველაფერი, როდესაც აი ესეთი მასშტაბთან გვაქვს საქმე, რომ ასე ვთქვათ, მოკლევადიან პერიოდში ესე გაუარესდა ინფორმაციის ხელმისაწვდომობა, ერთი კიდე ერთ მნიშვნელოვან პრობლემას აჩენს, რომ არ არსებობს ინსტიტუციური მდგრადობა, კერძოდ, ნუ ყველა მოგეხსენებათ, თქო ყველა საჯარო დაწესებულებას ყავს საჯარო ინფორმაციის ხელმისაწვდომობაზე პასუხისგებელი პირი, თუმცა ჩემთვის ნაკლებად სავარაუდოა, რომ მათ მიერ იყოს მიღებული გადაწყვეტილება, რომ ეს ქვეყანაში ინფორმაციის თავისუფლების მდგომარეობა გაუარესდეს, ვინაიდან ჩვენ გვაქვს ისეთი უწყებები, რომლებმაც წელს საერთოდ აღარ მოგვცეს პასუხი, მაგრამ წინა წლებში გამოირჩეოდნენ 100%-იანი შედეგებით. შესაბამისად, ნუ ნაკლებად სავარაუდოა, რომ მათ მიეღოთ გადაწყვეტილება. ანუ აქ პირველ რიგში არის, რა თქმა უნდა, ეჭვები, რომ ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება და ამ კუთხით, რა თქმა უნდა, საუცილებელი არის, რომ სახელმწიფო მოექცეს იმ პოლიტიკურ დემოკრატიულ რელსებზე, რომ ასე ვთქვათ, მაქსიმალურად მათ არ მიეცათ იმის შესაძლებლობა, რომ მიიღო მსგავსი გადაწყვეტილება და ქვეყანა აღმოჩნდეს დახურული ინფორმაციის ქვეშ. და მეორე, რა თქმა უნდა, ასევე უნდა საუცილებელია, რომ საკანონმდებლო ორგანოშიც დაიწყოს შესაბამისი ფიქრი, რომ დროულად დაჩქარდეს იგივე შესაბამისი მექანიზმების ამოქმედება და დანერგვა, რომელიც უზრუნველყოფს დამატებითი ბერკეტების შექმნას ქვეყანაში ინფორმაციის თავისუფლების უზრუნველყოფის თვალსაზრისით. მადლობა. და ბოლო კითხვა იქნება ამ შემთხვევაში, აი ზოგადად მოსახლეობისთვის უფრო მარტივად გასაგები რომ გავხატოთ, აი შეიძლება ყოველდღიურად მოსახლეობას ასე თქვა არ უწევდეს, რომ რაიმე სახის საჯარო ინფორმაცია გამოითხოვოს ადგილობრივი თვითმმართველობიდან თუ სამინისტროდან. აი ზოგადად რა გავლენას ახდენს მსგავსი ამ მაჩვენებლის გაუარესება ქვეყანაში თითოეული ადამიანის ცხოვრებაზე, რა გავლენას ახდენს და ზოგადად ქვეყნის იმიჯზე და სურათზე რა გავლენას ახდენს საერთაშორისო დონეზე, იმიტომ რომ არაერთხელ ვინახავს, რომ საერთაშორისო ორგანიზაციები არც ისე სახარბიელოდ აფასებენ საქართველოს
ასე ვთქვათ, მაჩვენებელს და ეს ბუნებრივია აისახება ჩვენს ევროპერსპექტივაზეც და იმ სახეზე, რა სახეზეც ჩანს საქართველოს ეკონომიკაზე ქვეყნის. კი, რა თქმა უნდა, ხა IDFI-ისთვის საჯარო ინფორმაციის წერილებზე პასუხო დატოვება, ეს არის ერთგვარი ერთ-ერთი პროცესის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი, რომელიც საერთო ჯამში მიმდინარეობს და აზარალებს, ასე ვთქვათ, იმ ევროინტეგრაციის პროცესს, რომელიც დღესდღეობით არის ქვეყანაში. ეს არის მხოლოდ ერთ-ერთი ელემენტი, ხო, ამ ყველაფრის და ესაც უფრო ზოგადად ნათლად აჩვენებს ზოგადად დამოკიდებულებებს ამ კუთხით. ასევე ეს ყველაფერი მხოლოდ ის, რაც არ უნდა თქვა, რომ ერთ კონკრეტულ არასამთავრობო ორგანიზაციას ინფორმაციას თუ არ მივაწვდით, ამით ქვეყანა არ დაიქცევა. ეს არამხოლოდ ჩვენ შეგვეხება, შემდგომში მოხდება უკვე მედიასაც გაუჭირდება შესაბამისი ინფორმაციის მიღება. ეს რეალობა ის, რაც გვაქვს, რეალურად უკვე გვაქვს, რაც დახურავს შემდგომში საჯარო საქმის სექტორს, ეს გაზდის, რა თქმა უნდა, კორუფციის რისკებს და შემდგომში, როდესაც ეს ყველაფერი, ეს პროცესი, არადემოკრატიული პროცესები დაიწყება, რა თქმა უნდა, აისახება თვითონ მოქალაქემ დემივა უკვე სხვა კუთხით, როდესაც ქვეყანაში არ არის ჯანსაღი გარემო, რა თქმა უნდა, ეს აისახება ყველაფერზე, ხო, გარემოზეც, ფინანსებზეც და ასე შემდეგ. კი ბატონო, მადლობა. ჩვენს მაყურებელს და მსმენელს შევახსენებ, რომ საუბრობდით საჯარო ინფორმაციის ხელმისაწვდომობაზე, განხორციელებული კვლევაზე და ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტის მიერ და კვლევის ერთ-ერთი თანაავტორი გოგა თუშურაშვილი გვერდებოდა. მადლობა გოგა, საინტერესო. მადლობა მოწვევისთვის, ნახვამდის წარმატებები.